თქვენ ხედავთ უკვე ფიზიკური დაპირისპირება, საკმაოდ რთული ვითარება, ერთ ადამიანს ურტყავენ, საკმაოდ ბევრია, ეს არის ეგრეთ წოდებული, ვთქვათ, მობილიზებული ჯგუფი, როგორც გვეუბნებიან და ხედავთ კიდეც კადრში არიან მართველი პარტიის მხარდამჭერები რამდენიმე ცნობადი სახე, ასე ვთქვათ, რომლებიც გამოირჩევიან. Უბანზე საკმაოდ დაძაბულია ვითარება და ჯერჯერობით აქ ადგილზე არჩანენ სამართალდამცველები, რათა ფაქტია, რომ საკმაოდ იძაბება და ბევრია უკვე აქ მყოფ ადამიანთა რაოდენობა ხარეების. Ფიზიკური დაზიანებაც აქვს რამდენიმე დამკვირვებელს. Მე ვეცდები, რომ გავესაუბრო მკაცრავად რა. Რა მოხდა? შენც გარეთ იყავი, რა მოხდა? Ზონდე ჯგუფები მოვიდნენ, როგორ შევიათ ხოლმე და დაიწყეს ფიზიკური ძალადობა. Არ აინტერესებს ვინ როგორ, ესენი არიან კრისები, რა ჩეულები. Ა აფთრები არის. Მკაცრავად. Шако, ботиш гирти, шако, кисти. Шако. Шако, ты шейцлева, шако укачравот. Кетхалт, менда беротеши шако. Нахет, бралдебеби модис ткуენი მისამართით, რომ სპეციალურად შეგიუბანს და შეგიძლიათ გეკრათ. Ай, ხედავს, ხედავს. Шენი მიზანი რა. მე მიმართავ სადაც ვარ. Ара, შენ რატო უნდა მოგმართო? Шენი მიზანი რა. სადაც ვარ? ისთვის ხარ ახმოსული, მითხარ. Ისა. Ай, ისთვის ხარ. Нахет, ოპოზიციონერი აქტივისტები სახე. ისთვის მოწოდებული ხარ, შენ ხარ. აი როგორ იქცევიან ოპოზიციონერები აქტივისტები? ისთვის ხარ მოსული. აჰა. ისთვის ხარ მოსული. ისთვის ხარ. შენი სპანა გააჩო. ისე არ არის ეს შენი სპანა. ზანცები, ზანცები. არა, აკეთ მიმართე კამერას. აკეთ მიმართე. ჩაკო, ესეც გადაღებული გვაქვს. ამას აცხადებთ უბრალოდ კითხავთ ყველგან ხმაური რატოა სადაც თქვენ შეგიყვნენ ჩაკო. თქვენთან მიმართებით ისმის კონკრეტულად თქვენს მისამართით ისმის ბრალდებები, რომ სპეციალურად მიზან მიმართულად ცდილობთ. საარჩევნო უბანთან ადამიანი იყო უბეიჯოდ. მე მიუმართე. მე მიუმართე. საარჩევნო უბანთან ადამიანი იყო უბეიჯოდ. მე მიმართე, რომ ამ ადამიანს დაეტოვა საარჩევნო უბანი. ამას მოყვა ნაციონალური მოძრაობის, კონკრეტულად დიმიტრი ჩიკოვანის დაფინანსებული ადამიანების ზეწოლა. ჩემი აქ რომ ადამიანს გაუსწორდნენ ფიზიკურად, რომელიც ნაჩვენები ამაზე რა. გაუსწორდნენ ფიზიკურად ქართული ოცნების წარმომადგენელი. ქართული ოცნების წარმომადგენელი არ იყო, ვისაც გაუსწორდნენ. Კი ბატონო, ვეცდები, გავესაუბრო. საკმაოდ დაძაბული რა ბანში ისე ვითარება, როგორც ხედავთ. გამოდი, ლაშა თუ კი არის შესაძლებელი, გადავინაცვლოთ ის შესასვლელისკენ. საკმაოდ დაძაბულია ვითარება. საკმაოდ დაიძაბა 60-ის შესასრულთან ვითარება. ამ კონტექსტში შეიძლება ვთქვათ, რომ სამუბანზე ხმის მიცემის პროცესი არის შეჩერებული, ვინაიდან ამ მრჩეველი აქ ვერ ახერხებს მოსვლა. საკმაოდ დაძაბულია ვითარება და ადგილზე მოხვედრილ სამართალდამცავებს წარმომადგენლებს, რომლებიც გარკვეულ პირებს ყოველ შემთხვევაში მათ, ვისაც არანაირი ვთქვათ აკრედიტაცია არ აქვს, გაარიდებდა უბანს წინამდებ შემთხვევაში. ხედავთ, რომ საკმაოდ დიდი და ეს არის ბრძანში ყველაზე დიდი უბნები არის შეჩერებული და ეს არ არის პირველი შემთხვევა. მთელი დღის განმავლობაში შეიძლება ვთქვათ, რომ აქ პროცესი მიმდინარეობს დაძაბულობის ფონზე. ლაშა, თუ შეიძლება ისე შესასვლელის კენ გაკურადება. Полицейის წარმომადგენლები მოვიდნენ, საპატრულო პოლიციისა და კრიმინალური პოლიციის წევრებს დებით ხედავთ ახლა. ასე ვთქვათ, ერთი ჯგუფია მოსული. საკმაოდ დაძაბული ადგილზე ვითარება და შემდეგა დავინახეთ, რომ პოლიციის ჯგუფები მოვიდნენ, თუმცა ეს აგრესიული ჯგუფები კვლავ რჩებიან ადგილზე. ლაშა, თუ კი გესმის, შემიხმა, სჯობს, რომ ჩამოხვიდე და გადავიღოთ მეორე მხრიდანაც. საკმაოდ ისიამოვნოა ეს
განვითარება და არის კვლავ დაძაბული. ადამიანის Asta e acuza vitaleba, când a fost salvenul basat, a dat mianet, s-a omlăbit în fel, pe scarmalul bașișei zeba, patron gada, dude, bia nu gnebze, da, s-a făcut maciori sipol, am zis, nu tot de varo, am luat banze, da, până la informația, s-a migrat în baga, dar au luat provocație, pe scarmalul bașișei, s-a făcut sau probe. Poliția s-a numărat, s-a vitaleba, s-a vitaleba, s-a Reagirea Goni Gegerobi Tarmovdara, imitorul Chon Hedal, Kisev, Milhedal, Timisov, Aduzi Arian, Samarkal, Damsolebi, Ukanisev, Arisis, Kupi, Kondratul, Šetrebili, Romelis, Amdakiris, Kireba, Šimunec, Leobda.